დადასთან დადის, ამან ყველაფერი იცის, ამან მითხრა ის, ამან მითხრა ეს, ეგეც სექტის ფორმა არის, რაღაცა კულტის ფორმა უფრო სწორად. ონდეს ყველაზე მარტივი არის. ისე ანუ რა კაი, ეს კაი ეკლესიას მოწყვეტილი არის, მაგრამ ეკლესიაშიც არიან, ანუ ოფიციალური ისეთი სერტიფიცირებული მამაოები, მღვდლები, რამე რუმე, ვისაც თავისი მრევლი ყავს, რომელიც მას ადიდებს ოღონდ ეკლესიაში, თავსევლებიან და რამე, თითქმის იგივენაირად. ეს უბრალოდ ეკლესიის გარეთ რო ხდება, მაგიტო გეჩვენებათ რაღაცა ისეთი, მოვლენა. შეხედე. მაგრამ იგივე ხდება ეკლესიებშიც. ჩემოკარგებო. აუ, რა ეფექტური სლაიდი მქონდა, ნახეთ, ერთი წამი თავიდან ვისამ. დააკვირდით, რა ეფექტური სლაიდი არის, რა არისტოკრატული. დააკვირდით, 1, 2, 3. არა, ეს არ ვარ და ერთი წამით თავიდან. სისხლში მაქრა. მოგერიდეთ, მამაო. აუ, რა ეფექტური სლაიდი მქონდა, ნახეთ, ერთი წამი თავიდან ვისამ. დააკვირდით, რა ეფექტური სლაიდი არის, რა არისტოკრატული. დააკვირდით, 1, 2, 3. არა, ეს არ ვარ და ერთი წამით თავიდან. სისხლში მაქრა.
Ogeri dokmanov.